შუით შინაუვიდა თავისი თქმი, მაგრამ ისე რეალურად ხელშეკრულები რაც დავდეთ, ანუ პირველ თებერვალს მე დავდე ეს ხელშეკრულება, იმას გაზდის პირველ თებერვალს, ანუ ერთწლიანი ეს ხელშეკრულება. ეს არის ის ამპულა დექსამეტაზონის, ეს არის ის მედიკამენტი, ვიც ეგლოა 13 სპერს, რომელიც აუცილებელია რომ ეძოს სასწრაფოს ექიმს ყუთში. ეს არის ის წამალი, რომელიც ალერგიის დროს პირველადი დახმარებაა და სპაზმების დროს პირველადი დახმარებაა. რაც შეეხება მედიკამენტს, რომელიც ეს მედიკამენტი გაგვითავდა, მე დაურეკე ქალბატონ ირმა ნერგაძის შუა ღამის საათები ხო და ვეუბნები, არ აგვაქვს წამლები. ტენდერი უნდა ჩატარებულიყო იანვარში და დღემდე არ არის ჩატარებული. იანვრის ბოლოს ჩასატარებელი ტენდერი მარტის ბოლოა თითქმის და არ არის ჩატარებული. რა ხდება, ვიცახი? ადგა მეორე დღეს, ო, გვაქვს მეტი, რა გვაქვსო? ქალბატონმა იმან ნერგაძემ იმ საღამოს ისტერიკები გამართა ტელეფონზე. მეორე დღეს წავიდა ბატონი კახაჩიხრაძე, მოიტანა ამპულები პარკით, იყიდა სადღაც, სადაც როცა წამალს ყიდულობს და კლინიკან გადაწესებულება შემოაქვს, ყველაზე ცოტა ორწლიანი ვადა უნდა ჰქონდა. მოიტანა წამალი, რომელსაც აქვს ვადა 1 თვის. აუცილებლად შეიცვალოს მენეჯმენტი. აუცილებლად რაღაცნაირად ყურადღება მოგოქციოს სამინისტრო იქნება თუ მერიის უშუალოდ ვისაც ჩვენ ვეკვენდებარებით. აუცილებლად უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ მუშაობთ გაუსაძლეს პირობებში, მიუხედავად იმისა, რომ ეძახიან ჩვენ გამოვყავთ დრო რაღაც დასვენების, შესვენების, ეს არის გამოუვალი მდგომარეობა. ეს შედეგს არ მოგცემს. შედეგს მოგცემს ერთადერთი ის, რომ ერთი 10-15 ბრიგადა უნდა დაემატოს. ანუ რა პირობებში მუშაობთ, რო გვითხრათ? იმ პირობებში, რომ 24 საათის განმავლობაში 26 მისამართს ვასრულებთ. 20-ე, 19-ის შემდეგ შესრულებული მისამართი, ამიჯერეთ ისეთი ხარისხიანი ალბათ ვერ იქნება, როგორც სხვა მისამართები. და ეს არის უბრალოდ გაუსაძლისი ამ თვალსაზრისით ვაპარაკობ. ერთ პაციენტს ემსახურება ამ თუჩი ორი ბრიგადა, პირველად მიდის პატარა ბრიგადა და თუ პაციენტის მდგომარეობა არის მძიმე, მაშინ ესე იგი იძახებს პატარა ბრიგადა გადაყვანის თვალსაზრისით დიდ ბრიგადას და ეს იწევს მისამართების დუბლირებას. ანუ ერთ პაციენტს ემსახურება ორი ბრიგადა. როდესაც ავტოპარკი განახლდება, შესაბამისად დუბლირებული მისამართები ამოვა უკვე შესრულებული მისამართებიდან და გამოძახებათა რაოდენობა, თუ მაგალითად გუშინ იყო, ახლა აგერ უყურებ 1529, შემცირდება საგრძნობლად. მე როგორც ხელმძღვანელი პირი ვეთანხმები იმას, რომ სამსახურში უნდა იყოს დისციპლინარული მხარე მოწესრიგებული, სამსახურში უნდა იყოს კონტროლი, ამ კონტროლის სამსახურმა უნდა აკონტროლოს როგორც დისციპლინარული მხარე, ასევე სამედიცინო მომსახურეობის ხარისხი, მაგრამ ისინი, რასაც ამბობენ, ეს არის ნამდვილად სრულდება და აქედან გამომდინარე მე არ ვეთანხმები მათ მოთხოვნებს.